საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების მოხდეს ცნობიერების ამაღლება მთელ თქვენგანს ყველაზე მეტად აინტერესებს და თავად ირჩევთ როგორც ავტომატურ გადაცემათა კოლოფის ავტომობილს ასევე მექანიკურ გადაცემათა კოლოფნელოვან მოსახურების სააგენტო სერვისებს მათის მოწმობასთან იმისთვის რომ ჩააბაროთ გამოცდა დაიწყოს გამოცდები მაგლაფერიძე თამარი წარმატებული გუთხანი წარმატებული არაიშვილი გიორგი შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანმანათლებლო პროექტის ფარგლებში მომსახურების სააგენტოს ქუთაისის სამსახურში 26-ე სკოლის უფროს კლასელებს უმასპინძლეთ. მოზარდებმა მომსახურების სააგენტოს შენობა დაათვალიერეს. მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია სააგენტოს სერვისების შესახებ. გავაცანით მართვის მოწმობის მისაღები გამოცდის პროცედურები. მოხარული ვარ, რომ ქუთაისის სკოლის მოსწავლეები შემოუერთდნენ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კამპანიას, და შევთანხმდით, რომ ყველანი ერთად დავიცავთ საგზაო მოძრაობის წესებს ჩვენი უსაფრთხო მომავლის გულისთვის. ნახეთ, როგორ გადიან თეორიულ მასალას გამოცდაზე მართვის მოწმობის აღების დროს, როგორ გადიან პრაქტიკას და საჩუქრით და საჩუქარი გაგვიკეთა 26-ე საჯარო სკოლას და დაგვიმზადეს ნომერი.